განათლების მინისტრიდან ამ ნაბიჯის გადადგა, როდესაც სასკოლო სახელმძღვანელოებში შეაქვს პოლიტიკურად ანგაჟირებული ფიგურების ბიოგრაფია და მათი დამსახურებები ქვეყნის წინაშე, ეს კიდევ ერთხელ მეტყველებს იმაზე, თუ რაოდენად აღწერილია ქართული ოცნება დემოკრატიულ განვითარებას ქვეყნისას და ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ ჩვეულებრივი პიროვნული კულტი, როგორც საბჭოთა კავშირის პერიოდში, ისე წარმოაჩინოს ბიძინა იოლიშვილის დამსახურებები საქართველოს წინაშე.